მე მაინტერესებს ახლა ბატონო რეზო თქვენთან უნდა გადმოვიდე აუცილებლად. აი ფუნქციებში რა განსხვავებაა თქვენ სააგენტოს და დაცული ტერიტორიების სააგენტოს? კი ბატონო. ბოლო 20 რაც ვართ დამოუკიდებლები 30-35 წელია, ხო? ძალიან დიდი ზიანი მიადგა ჩვენ ბუნებას. ეხლა ყველა ქვეყანაში როგორ აიცით, არის დაცული ტერიტორიები, არის რეზერვატები, სადაც პოპულაცია ძლიერდება, მომაგრდება, მერე მრავლდება ის და გადის გარეთ და სხვა ტერიტორიებსაც ითვისებს, ხო? აი, სხვა ტერიტორიები პრაქტიკულად დასუფთავებულია, განსაკუთრებით ჩლიქოსნებისგან. საქართველოს ძალიან დიდარი იყო ჩლიქოსნებით, რამდენი ჩამოთვალო ეს ირემი თქვა, შველი ღორი ყველა მისის ირემი, თუმცა ბევრს გადავაწყდით მათ შორის მონადირესაც, ვისაც შველი ირმიშვილი გონია. და ერთი შემხრა, რომელსაც და ნუკრი რაღაცა მეთქი ვკითხე და ირმიშვილი გამოვიდა. სამწუხაროდ ხო, ნუ გარკვეული განათლების შეტანა აუცილებელია. ამ გარდა ამ კლასიკური სახეობებისა საქართველოში მთლიანად კავკასიაში კავკასიური ჯიხვია ორი სახეობა. ეს არის მთელ პლანეტაზე მარტო კავკასიაში. თან კიდე არის არჩვი, ნიამორი. არის ეს ახლა? არის, ჯერ კიდე არის, ნუ დაცულებში კარგად არის. მაგალითად, აღმოსავლეთ კავკასიური ჯიხვი დაცულებში საკმაოდ კაი პოპულაცია, რომელიც აღდგა პრაქტიკულად ბოლო 20 წლის განმავლობაში, ბოლო 15 კიდე მე ესე ვიტყოდი. პრობლემა აქვს დასავლეთ კავკასიურ ჯიხვს. ახლა რა ხდება აფხაზეთისკენ, რეალურად არ ვიცით, ხო და სვანეთში ამ ჯიხვების რაოდენობა ძალიან მცირეა, ძალიან მცირეა. წინა საუკუნის დაწყისში, უფრო ზუსტად 1926 წელს ბოლო დომბა მოკლეს, ეს აი ბიზონის მაგვარი, ბიზონს უფრო ცნობენ ამ სიტყვას, დომბა, იგივე რუსულად ზუბრი, ეგ იყო ბზიფის ხეობაში. ბევრად ადრე გაქრა სამხრეთ საქართველოში გარეული ცხვარი, ეძახდნენ ვერც, უფრო მუფლონის სახითაა ცნობილი. ხო და სამხრეთ საქართველოში ნიამორი საერთოდ აღარაა. ნიამორი ყავს მარტო აი დაცულებში ისევ და ისევ თუშეთსა და ხევსურეთში. მეტი არსად. რას ნიშნავს გაქრობა? ანუ რა საშიშროება ეგება ასე აქედანაც მივაწვინოთ კონსულტაცია. არსებობს ხო რაღაცა სიამაყი თუ უთქვამთ ხოლმე მე ეს ამაზე მინადირია, იმაზე თავი მოაქვს ხოლმე და ამით ხო, საამაყოც არის, ზოგი ნადირობა საკმაოდ რთულია. კი, მაგრამ თუ შეიძლება ეს სხვა ეხლა უკვე როგორ აიცით ჩვენი პოპულაციები მიყვანილია ზღვარზე, მთელი რიგი პოპულაციები. იმის იქით აღარა გაკრებიან. ამიტომაც წარმოიშვა ასე თქვა ველური ბუნების სააგენტო, რომ უპატრონოს ამ 14%-ს გარეთ დანარჩენ ტერიტორიებს. ესე იგი, გავაჩინოთ მენეჯმენტი დანარჩენ ტერიტორიებზე, დავიწყოთ აღწარმოება სახეობების, აღდგენა ანუ პოპულაციების და ნადირობა გადავიყვანოთ მდგრად მართვაზე. ანუ ალბათ ერთ წელიწადში უკვე გვექნება მონადირის სერტიფიცირება, ადვილი არ გეგონოთ. ანუ ეგ რას ნიშნავს? არა, გადამზადება არა, უბრალოდ აი სურათს დაუდებთ და ვკითხავთ ეს რა არის ვთქვათ. ხო, ეგეთი უნდა იცნო. პატარა ტესტი უნდა გაიაროს, გამოცდა. ანუ სერტიფიკატი უნდა აიღოს მონადირემ, რომ ყოფილა შემთხვევები, რომ შველის მოკლის დროს ზედამხედველობის სამსახური როცა მივიდა გელი მეგონა რაღაც. იქნებით გელი არ ეგონებოდა, მაგრამ ნუ ახლა თავი ხომდა რაღაცნაირად. ზოგადად რამდენადაც მე ვიცი, აკრძალულია, ანუ ფრინველების გარდა ყველაფერზე ნადირობა საქართველოში, გადამფრენი ფრინველების გარდა ყველაფერზე ნადირობა აკრძალულია. და ეგ არასწორია. 1996 წელს გამოვიდა ნადირობის ცხოველთა სამყაროს შესახებ კანონი, სადაც ნადირობას ოდნავ შეეხნენ და მაგ კანონის გამოსვლით ორი ძველი სტრუქტურა გაუქმდა, ისე რომ ალტერნატივა არ შექმნილა. გაუქმდა სამონადირეო სახელმწიფო ინსპექცია, ეს იყვნენ ეგრეთ წოდებული ეგერები, მაგის გარდა იყო მონადირეთა კავშირი. ავა თუ კარგად, კი ცენტრალიზებული სტრუქტურა იყო, მაგრამ მონადირეთა კავშირი თვით რეგულირებადი იყო. იქ ასწავლიდნენ. ესე არ იყო, რომ აი მაგალითად ბიზაჩემმა მასწავლა მე ნადირობა, ერთხელ ესე მივდივარ გზაზე, დავინახე კაკბების გუნდი, ფანჯერაში გავყავი ლულა, ერთ სული მაქვს გავისროლე, ხო პატარა ვარ 16 წლის და აი ესე ამკრა ხელი ლულაზე. ფრინველს
აფრენილს უნდა ესრულო, გაფრენილს, ფრინავს, იმიტომ აფრინველი. პროცესში. დამჯდარს როგორ ესრიო. ანუ კარგად ჰუმანურობა. გამიწყდა. არა, ნუ ეს თავისებური ეთიკაა მონადირის. ანუ ყველაფერს თავის წესი აქვს. ეგეთი ნიუანსია, ხო? არა ვაჟკაცურია. შანსი უნდა კონდეს გაქცევა. ძალიან სწორია. კიდე აი მაგალითად დედალშველზე ესროლა, ანუ ხოსანს უნდა ესროლო და აი მაგ კონფლიქტში ხშირად შევდივარ. ეხლა უყურეთ, აი მაგალითად ავსტრია. დიახ. 250,000 შველი მოიპოვება ყოველწლიურად. ეს არის 7500 მაგათ გადაყავთ მე ყველაფერი ხორცი და მე ევროში 7500 ტონა ეკოლოგიურად სუფთა იაფი ხორცი და ამის მიუხედავად ავსტრიაში მაგალითად პრობლემა აქვს ტყეებს то იმდენად ბევრია ჩლიქოსანი რომ ტყის აღმონაცენი ახალგაზრდა აღმონაცენი იჭმევა მათ მიერ ზამთარში მაგალითად მე შარშან ვიყავი ბადენ-ვიურტემბერგში ასე საანდირო ტური ქონდა დაგპატიჟეს მონადირეებმა იმ დღეს მოვიდა თოვლი და ქალაქის თავარ მოედანზე პატარა ქალაქი იყო პატარა მოედანზე მერი გამოვიდა სიტყვით და აი მონადირეებს ერთი იყო 200 კაცი მოგროვილი მონადირეებს უთხრა რომ ეხლა ვიწყებთო ჩვენ ნადირობასო და კვოტა გვაქვს გამოწერილი 30% უნდა მოვიღოთ ღორი, გარეული, ირემი და შველი იმიტომ რომ ხედავ თოვლი უკვე მოვიდაო მე კიდე თოვლი დადებსო და ესენი გადავლენ ბალახს ვერ მიწვევიან გადავლენ ამ ახალგაზრდა ნერგების ჭამაზე და შესაბამისად დღეს პრობლემა ანუ განადგურდებოდა სავალდებულოებს. ანუ გაამრავლეს, ხო, შექმნეს პოპულაცია და არეგულირებენ ახლა. აბალანსები რა, სარგებელსაც ღებულობენ, ვისაც გართობა უნდა, ერთობა და ამის გარდა კიდე ხორც პროდუქტია, ეკოლოგიურად სუფთა და ეს ყველაფერი ისე ხდება, რომ პოპულაციას პრობლემა არ აქვს. პოპულაცია სტაბილურია, ის კი არა და ავსტრიაში მაგალითად ავსტრიელი მეგობარი მეტყევე მეუბნებოდა, რომ იქ რაც დრო გადის, სულ უფრო ნაკლებ და ნაკლებ ახალგაზრდას აინტერესებს ნადირობა. ახლა ეგ ყველაფერი ჩვენთანაც შეიძლება იყოს. ამისთვის საჭიროა მენეჯმენტი. საჭიროა მოვამრავლოთ ეს პოპულაციები და რაღაც ზღვარზე რომ მივა. კიდე საჭიროა ცნობა ვიცოდეთ ცხოველების და თვლა. ეგ არის სერტიფიცირება. 10-მდე მაინც. აი სერტიფიცირება ეგ არის. მონიტორინგი. მათემატიკას და ბიოლოგიას, ზოოლოგიას ჩააბარებ რა.